ეგხელები. ლუკა ჯოხონელიძე ეს სახელი და გვარი ბოლო დროს ხშირად ისმის და მასზე ბევრი რამ იწერება. ჯერ იყო წლის მთავარი მუსიკალური დაჯილდოების ოქროს ტალღის ნომინაციაში გამარჯვება. შემდეგ კი პროექტი მხოლოდ ქართული, სადაც პირველად მოუწია ასეთი სიხშირით ფართო აუდიტორიის წინაშე გამოსვლა. იმის შანსი, რომ ფინალურ ტურში სიმღერა არ მოუწევდა და მანამდე დატოვებდა პროექტს, გააზრებული ჰქონდა, რადგან აუტსაიდერებში დგომა რამდენჯერმე გამოსცადა. პროექტის დეტალებზე მის წარსულ გამოცდილებასა და მომავალ გეგმებზე კი ფორტუნა პლუსის ეთერში ისაუბრა, სადაც ის გიგა ბატკუაშვილის გადაცემა ვიზიტორის სტუმარი იყო. პირველად კი მისი პირველი ნაბიჯი ოქროს ტალღა გაიხსენა, სადაც საუკეთესო დუეტის ნომინაციაში მან და თავისმა ძმამ გიორგი ჭახონელიძემ სიმღერით ისე ძლიერ შეგიყვარე გაიმარჯვეს. ოქროს ტალღა ეს იყო დარისთვისაც, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა რადიო ფორტუნას და ზოგადად ჰოლდინგ ფორტუნას. ეს იყო რაღაც პირველი ნაბიჯი, ესე ვთქვათ, მე და ჩემი ძმის, ან მე და ჩემი ძმამ დავიწყეთ ერთ რაღაც ერთობლივი პროექტით, ესე ვთქვათ, ან დუეტის, რაც სხვადასხვა საქართველოში, ანუ არც იყო, ან ორი ბიჭის დუეტი ესე არ იყო ზოგადად, და რაღაცა ამ კუთხითაც რაღაც სიახლე შემოვიტანეთ. და რა ვიცი, მე ესე გადაწყდა, რომ ჩვენი დუეტი იყო საუკეთესო და იმ წელს ავიღეთ წლის საუკეთესო დუეტი. ყველაზე მთავარი, რაც მას ახარებს, მის მიმართ უამრავი ადამიანის დადებითი ემოციების გამოხატვა და მისი გულშემატკივრობა. ყველაზე მეტად, რაც მე სიამოვნა და ალბათ რა ვიცი, რაც გამიხარდა და ყველაზე მეტად, ანუ სულ არაფერი არ მომეგოდა ეს პრიზები და რაღაცეები, რაც იყო. ანუ ყველაზე მეტად, რაც გამიხარდა მართლა, იყო ის, რომ აი ნახევარფინალის რაღაც გარდამტეხმა მომენტმა, აი საკმაოდ დამანახა ის, რომ მართლაც ბევრი ადამიანი იყო ჩემს ზურგს უკან, ჩემს გვერდში და ბევრი ადამიანი მიმაგრებდა, ესე ვთქვათ, მხარს. მის გარშემო მუდმივად არის კითხვები დედასთან, ნატო გელაშვილთან დაკავშირებით, რომლის შექმნილ სიმღერებზე თაობებიც გაიზარდა და დღემდე უამრავი ადამიანის სიყვარულს იმსახურებს. ამბობს, რომ დედასთან არასდროს რეპეტიციობს, სიმღერის ნიჭი დაბადებიდან აქვს და მისმა გარემომ ასეთად ჩამოაყალიბა. ერთადერთი, რასაც დედა ურჩევს, გულწრფელობაა. დედა არის დახვეწილი მუსიკოსი, ანუ რაღაც გემოვნებიანი მუსიკოსია, არ არის რაღაცა, აი არ ვიცი ამას რა დავარქვა, მაგრამ ესე ჩემი შინაგანი ესე აღიქვამს და ვფიქრობ, რომ ის, რაც მას აქვს, ანუ როგორც ხშირად აღნიშნავენ, რომ გენეტიკურადაც გადმოსულია რაღაც ნაწილი იქ, ჩემი სულ ხა 24 საათი და ჩემს რო უყურებ და ვისმენ და ასე შემდეგ, ის ავტომატურად ილექება ადამიანში. მისი რჩევა არა მარტო ჩემს მიმართ, არამედ ზოგადად ნებისმიერი მომღერალის თუ მუსიკოსის მიმართ არის, რომ იყავი გახსნილი, იყავი გულწრფელი და რაც ხარ ის და არ ითამაშო სცენაზე და რაღაც როლები არ მოიდგოდა. დანარჩენს ამას ყველაფერს მაყურებელი ისეთი გამოცდილია, რომ თან ქართველი მაყურებელი და მსმენელი მართლა საკმაოდ ისეთია პრეტენზიული და ყველაზე მარტივად იჭერს, როდესაც თამაშობ სცენაზე და რაღაც როლში ხარ და როცა გულწრფელი ხარ, იმასაც მარტივად იჭერენ და აფასებენ ამას და ამიტომ თუ ამას მომინობდა, რომ იყავი გამოდი და იყავი გულწრფელი და ვფიქრობ, რომ მე ჩემი ნამღერებით ვიყავი გულწრფელი და რაღაც ჩემი არც ნიჭი მაძლევს მაგის შესაძლებლობას რაღაც როლში შევიჭრა ხა სცენაზე და არც რაღაც ჩემი ესე ვთქვათ ტიპაჟიდან გამომდინარე ვერ ვაკეთებ ამ ყოველთვის. პროექტმა ლუკა ჭოხონელიძეს ხალხის სიყვარულთან ერთად პრიზებიც მოუტანა. ერთ-ერთი გამორჩეული კი ბინა, რომელიც პირდაპირ ეთერში დილის გადაცემაში აჩუქეს. ბინა ეს იყო შოკი რაღაც. ანუ ვინც უყურა ეთერს, ყველა დაინახავდა, რომ რაღაც ვიღიმოდი და უცებ დავმუჭდით რაღაც ისეთ სახეს ვიღებ მეთანაც გამიკვირდა და ანუ საოცრება იყო რა თან. ანუ მართლა მოულოდნელი იყო, ეხლა გააჩნია არის სიტუაცია, რომ მაგალითად ფინალური დაჯილდოება რომ ელოდები, რომ რაღაც პრიზი შეიძლება გადმოგცენ და ხა დილის ეთერში რომ მიდიხარ, არაფერს არ ელოდები რა იქ ისეც, რომ რაღაც შეიძლება გადმოგცენ რაღაც პრიზი სიმბოლური, მაგრამ ბინა და სიმბოლური პრიზი ცოტა განსხვავებული რაღაცეებია და ძალიან ბედნიერი ვარ რა, რადგან როგორც ყველა ადამიანი იქნებოდა ჩემს ადგილას ისევე და ძალიან მადლიერი ვარ და პირადად ბატონ გიგას იქაც გადაუხადე მადლობა და აქედანაც გადაუხდი გიგა წულიესკის ძალიან დიდ მადლობას. ლუკა ჭოხონელიძის ცხოვრებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპიც პროექტის სახით დასრულდა. ის ისევ აგრძელებს მოღვაწეობას ქართულ ჭეშმარიტ მუსიკასთან, შედეგს ახალი სიმღერების სახით კი მალე შემოგთავაზებს.